კრიტიკას გააჩნია ამ შემთხვევაში, თუ ეს კრიტიკა ჩანსაღი არის, რა თქმა უნდა, ვიღებ ამ კრიტიკას და გაგვიცდილობ, რომ გაგვიც მოვეკიდო. რა ტიპის ადამიანებთან შეგიძლია არ შეგიძლია მუშაობა? ძირითადად ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე ყველა ტიპის ადამიანთან მიწევს მუშაობა და ურთიერთობაც, მაგრამ ზოგადად უპასუხისმგებლო ადამიანები არ მიყვართ და ალბათ ხო უპასუხისმგებლო ადამიანებს გამოვაშვებ. რა გაძლევს მუშაობის მოტივაციას? მუშაობის მოტივაციას მაძლევს, ზოგადად ყველაფერი მაძლევს, ჩემი საყვარელი ადამიანები და ფიქრობ, ახალგაზრდა ადამიანისთვის, ნუ არა მარტო ახალგაზრდათვის, მუშაობის სურვილი და მონდომება ნორმალურად იყოს. რა გაღიზიანებს ზოგადად ცხოვრებაში და ასევე კონკრეტულად მოდის სფეროში? ზოგადად ცხოვრებაში და მოდის სფეროში ძალიან არ მიყვარს სიყალბე და სამწუხაროდ ხშირად ხდება განსაკუთრებით ამ სფეროში და მინდა რომ არ იყოს საერთოდ ეს ცნება და ესე მოქცევა საერთოდ მინდა რომ ამოვაწეს. ყველაფერი ცხოვრებიდან ამოიჭრას და ნუ რამდენად მოხერხდება არც ეს ალბათ ადამიანებზეა დამოკიდებული, მაგრამ ალბათ ესეთი ადამიანები სამწუხაროდ ყოველთვის სიახლეებენ. და საკეთებ თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს ძირითადად მეგობრებთან ერთად ვატარებ და ვარჯიშით და სხვადასხვა მსგავსი აქტივობებით ვცდილობ და დამიჭირდა თავი და ნუ რამდენად გამოდის. ну ცდილობ მაქსიმალურად, მაგრამ ხანდახან კარგად ვცდილობ. როგორი ჩაცმის სტილი საერთოდ უჭირავს ამას, ეს მეტები თარჩენ მას? კონფეტულაში ნოპცნობდა, თავის მაგრამ ხანდახან ხუძალია იყო სასამართი, ქანარები კონფეტული და თუნდაც კანტაქტებულად ყოველთვის მიდივარ. მაინც ან ყიდულობ, ან მიცმევ. ხო, ეს იშვიათად, ნუ ძირითადად უფრო ვცდილობ, რომ მაქსიმალურად კომფორტულად იყო და ნუ შესაბამისად უამეზე, ჩემთვის უამეზე. და გუსახელა შენი ფავორიტი მოდელი? ძალიან ბევრი ფავორიტი მოდელი მოყავს, ეხა განსაკუთრებით ახალი თაობა, მაგრამ გამოყოფდი ნატაშა პოლის გამოყოფდი, ანია რუსის გამოყოფდი, აი შეიძლება შეგეძლო ფალია. ნუ აი ამ ეტაპზე ეს ორი მაგალითია. შენი ფავორიტი დიზაინერი მე? ამ ეტაპზე მე კონსტანტინე პოსპანელიც მოყვარა, მაგრამ ფიქრობ უდიდეს პრემიერი და ყოველთვის მომწონდა, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით ბანისაკას გამოვარჩევ, რუზისას გამოვარჩევ, ნიკოლასის გამო და კიდევ სერინი არის ბევრი კარგი ბრენდია. ნუ უფრო შანელი, ვიცით რომ ყველაზე მაგარია ესე და ყველაზე მაღალ საფეხურზე დგას და კიდევ არის ნუ ამ ეტაპზე სამოც გამოყოფდი. Oh, I learned the hard way. Tell me it's not too late. Now my arms are open wide. They're hanging forever there, waiting forever for you. I won't give up on you this time, 'cause I ain't holding out for nobody else. It's gotta be you. გაიცადა თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი სამუშაო ამ სფეროში? ზოგადად უცხოეთში, სადაც მიმუშავია, ყველა პროექტი გამორჩეულად თავისებურად კარგია, მაგრამ განსაკუთრებით გამოვარჩევდი რომის Fashion Weeks, სადაც ხშირებაზე გამოვედი და ჰონგ-კონგში Harper's Bazaar-ის გადაღებას editorial-ს. რა რჩევას მიცემდი ქართული მოდის პირეულების ორგანიზატორებსა და დიზაინერებს? ქართული მოდა ზოგადად ეხლა უკვე ძალიან განვითარდა. ორი პირეული გვაქვს, მაგრამ კარგია ზოგადად საქართველოსთვის და საქართველოს მასშტაბებისთვის ძალიან კარგია. ძალიან განვითარდა, ძალიან ბევრი ფოტოგრაფი და არა მარტო ფოტოგრაფები,
ზოგადად უცხოელები ძალიან დაინტერესებულები არიან საქართველოსი, რაც ძალიან კარგია და რაც შეეხება რჩევას და დიზაინერების რჩევას, არ მე ესე ვერაფერს ვერ ვრჩევ. მათ ყოველთვის ვეთყვი, რომ მიხარია მათი წარმატებები საქართველოს საზღვრებს გარეთ და აი ესე როგორც შრომობენ, ამ შრომის მოყვარეობით გააგრძელონ მუშაობა, რომ უფრო მეტსა და მეტს მიაღწიონ. ეთანხმები თუ არა იმას ანდრებას, რომ დღევანდელ დღეს სოციალური ქსელები ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია მოდის კარიერისთვის. კი, სოციალური ქსელი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, რადგან ძალიან ბევრი გოგონა ეხლა უკვე ტოპ მოდელები, ну, დასაწყისში, იმიტომ მოხდნენ დიდ პოდიუმზე, რომ მათ ყავდათ ბევრი ესე ვთქვათ გამომწერი ფოლოვერი და ფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი დეტალია ნამდვილად. თავს როგორც ფოტომოდელი უფრო კომფორტულად გრძნობ თუ როგორც პოდიუმის მოდელი? ჩემ შემთხვევაში ფოტომოდელობას და ფოტოსესიები ძალიან მიყვარს. ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ და პოდიუმზე დგომაც რა თქმა უნდა პირველი ჩვენება როდესაც არ დამავიწყდება და ყოველთვის რატომღაც ყოველ ჩვენებაზე ინტელექტით გამოდივარ. ну, როგორც დასაწყისში არა, მაგრამ ეს ხელო ყოველთვის არის და ორივე ძალიან მიყვარს. რომ იყო ვიქტორიას სიკრეტის მოდელი და ერთ დღეს ადებოდა ვიქტორიას სიკრეტის და შანელის ჩვენება, რომელსაც აირჩევდი ამ ორიდან? ამ შემთხვევაში ამ ორის შედარება შეუძლებელია, რადგან ვერ შედარებ სხვადასხვა რაღაც არის. ვიქტორიას სიკრეტის მოდელობა უფრო როდესაც მათ ჩვენებაზე გამოდიხარ, უფრო ცნობადი ხდები და შემოსავლების მხრივ რა თქმა უნდა კეთესია. რაც შეეხება შანელის ჩვენებას, შანელის ჩვენება ძალიან კარგი არის შენი CV-სთვის, პორტფოლიოსთვის, რადგან მიწერება, მაგრამ მით გამოდის ძალიან ბევრი გოგონა და ძალიან კარგად უნდა გამოხვიდე და ალბათ უნდა გამიმართლოს შანელის ჩვენებაზე, რომ ვიღაცამ შეგამჩნიოს და აქედან გამომდინარე არის ცოტა მიჭირს ამ არჩევანის გაკეთება. ჯერჯერობით არ დავუკარგავისი შედარ კეთვი. არჩევას მიცემდი დამწყებ მოდელებს. დამწყებ მოდელებს ვურჩევდი, რომ არსებს გარეგნენ მაქსიმალურად იშრომონ. შრომა არის, შრომა და მოდომება არის პირველი, განსაკუთრებით ამ სფეროში, ყველა სფეროში, მაგრამ ამ სფეროში განსაკუთრებით და რაც შეეხება დაწყებას, ზოგადად აზიიდან იწყებენ მოდელები, აზიის ქვეყნებიდან, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც ევროპიდან იწყებენ და შემდეგ მიდიან აზიასა და ამერიკაში. ჩემ შემთხვევაშიც ესე მოხდა, მე ევროპით დავიწყე და მე წავედი უკვე აზიაში და თავი ის არის, რომ იშრომონ ძალიან ბევრი, მონდომება არ დაკარგონ და ისინი დაისწრებენ. ძალიან მომწონს თქვენი გვერდი და თქვენი გვერდის საშუალებით ქართული საზოგადოება ეცნობა მოდის ტენდენციებს, დიზაინერები, მოდელები ამ სფეროს შესახებ ყოველდღიურად აქვეყნებს ძალიან საინტერესო ინფორმაციებს და ძალიან კარგი არის ყველასთვის. სამწუხაროდ ქართულ საზოგადოებას არ აქვს უნება რომ ეს გვერდები მრავლად იყოს, არის ძალიან იშვიათი და თქვენ რა თქმა უნდა მათ შორის ხართ. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова